მუზეუმი ჩემთვის ყოველთვის ყოველთვის საიდუმლოებთან და მათ ამოხსნასთან არის დაკავშირებული. ერთ-ერთი საიდუმლო კი ეს ვეშაპია. უფრო სწორად მისი ჩონჩხი. ეს არის ცირეზოლიანი ვეშაპი, რომელიც 1880 წელს ბათუმთან გამორიყული იყო. შავ ზღვაში ვეშაპები არ ბინადრობენ. მაშინ როგორ მოხდა ეს ვეშაპი საქართველოს ეროვნულ მუზეუმში? ამ სახეობის ვეშაპებს უყვარს შორეული მოგზაურობა და ხშირად მარტო დაცურავენ. ამ ვეშაპმა ასეთი მოგზაურობის შედეგად მოცურა შავ ზღვაში, რომელიც არ აღმოჩნდა მისთვის სტუმართმოყვარე და გაიყვა. მუზეუმში ყოველი სტუმრობა ჯადოს სამყაროში მოგზაურობას ჰგავს. აქ ვერ გრძნობ დროის დინებას და ყოველთვის უფრო მეტი ცოდნით გამოდიხარ, ვიდრე მოგზაურობის დასაწყისში ჰქონდა.